გამარჯობა. მე ვარ თორნიკე მარგველაშვილი. მეორე კურსის სტუდენტი Royal Academy of Music Aarhus-ში, სადაც ვსწავლობ ელექტრონული მუსიკის კომპოზიციას. დაახლოებით 3 წლის წინ მივხვდი, რომ ცხოვრება მოსაწყენი ხდება, თუ საკუთარ ოცნებას არ მიყვები. მივატოვე ოფისის სამსახური აუდიტორულ კომპანია PwC-ში და გადავწყვიტე ბოლომდე მიყოლოდი საკუთარ ხედვას. დავიწყე სწავლა CS-ში, გავხდი ლექტორი CS-ში, უკრავდი ცნობილ ქართულ ბენდებში, ვაკეთებდი მუსიკას რეკლამებისთვის. გავხდი თბილისის კონსერვატორიის ერთ-ერთი პირველი სტუდენტი, რომელმაც ერასმუსის გასვლით პროგრამა მიიღო მონაწილეობა და ერთადერთი ქართველი სტუდენტი, რომელიც სწავლობს დანიის სამეფო კონსერვატორიაში, პროფესორ ვეინ სიგელის ელექტრონული მუსიკის ფაკულტეტზე, სადაც მოხვედრა საკმაოდ ძნელია. ამჟამად მუშაობს ჩემს ექსპერიმენტალურ ელექტრონულ EP-ზე, რომელიც დარილიზდება ჰოლანდიურ ლეიბლზე Shimmering Notes Records. Aarhus-მა, რომელიც 2017 წელს მსოფლიო კულტურის დედაქალაქია, მთლიანად შეცვალა ჩემი შეხედულება ხელოვნებაზე და გაზარდა ჩემი ინტერესები. ამ გარემოში მუშაობის გაგრძელება ჩემი განვითარებისთვის ჰაერივით აუცილებელია. რადგანაც საქართველოს ევროკავშირის წევრი ჯერ კიდევ არ არის, მიწევს სწავლის საფასურის გადახდა. ამ უნიკალური შანსის ხელიდან გაშვება არ მინდოდა და დარჩენილი 4 სემესტრიდან 1 სემესტრის თანხა 6500 ევრო ისესხე. დამრჩა 3 სემესტრის საფასურის გადახდა. იმ შემთხვევაში, თუ თქვენ მხარს დამიჭერთ შემდეგი ნაბიჯის გადადგმაში, მე თქვენთვის გავაკეთებ რამოდენიმე აუდიოვიზუალურ ინსტალაციურ ინოვაციურ პროექტს, რომელიც კიდევ ერთხელ გაუსვამს ხაზს TBC ბანკის მიერ თანამედროვე ქართული კულტურის მხარდაჭერას. მე მჯერა, რომ ეს იქნება success story ქართველი ახალგაზრდა არტისტებისთვის. დიდი ნაბიჯი ჩემი მიზნისკენ შევქნა თანამედროვე მსოფლიო კულტურისთვის ღირებული ხარისხიანი ქართული პროდუქტი. სწავლია თავარი, თუ როგორ ისწავლოს? არის კარგი მუსიკოსი. შრომის მოყვარე, აქვს არაჩვეულებრივი გემოვნება მუსიკალური. Responsible, very talented. A dedicated and motivated student. Tornike is a very talented and hard-working student. Strongly recommend to support him in any way it's possible. We need him. Yeah.